გამარჯობა ჩემო გოგოებო. ესეთი კითხვით მომმართეს. მოქმედ კატალოგში არის რამდენიმე სახის ფუნჯი და ერთმა გოგონამ კითხა, მაკიაჟისთვის არაფერი არ მაქვს, მე ხელსაწყოებიო შენ ვიდეოებს უყურებო და რომელ ფუნჯს მირჩევ, აი პირველ რიგში, აი რომელი მჭირდება იმისთვის რომ დავიწყო. მინდა გითხრათ ძვირფასო გოგოებო, საერთოდ მე მინიმალიზმის მომხრე ვარ. აი არ მიყვარს ტყუილად გადაყრილი ფული, ან უყაიროთ დახანჯული ფული და მესმის რომ ახლა ძალიან ძნელი არის არ მოხვდე, ასე ვთქვათ, არ მოიხიბლო ამ უამრავი ვიდეოთი და ძალიან ლამაზი ბლოგერებით, რომელიც ძალიან ლამაზ ვიდეოებს იღებენ და სხვადასხვა ფუნჯებს იყენებენ, ძნელია რომ არ მოექცე ამ გავლენის ქვეშ და არ მოგინდეს რაღაც კიდევ და კიდევ რაღაცა ფუნჯების ყიდვას. მე მაგალითად მესმის რომ მოუნდა ძალიან ბევრს ახლა სახლში მაკიაჟის ხელობის დახვეწა, ეს ძალიან კარგია, მივესალმები, თუმცა მაინც გირჩევთ რომ თავიდან რაღაცა მინიმალური კომპლექტი გაიკეთოთ, ასე ვთქვათ, ისე რომ სამომავლოდ, აი რასაც გამოიყენებთ, ის გქონდეთ, იმიტომ რომ აი თქვენ თვითონ იცით თქვენი სტილი, თქვენი ცხოვრების წესი, თუ თქვენ არაპირებთ ამ ხელოვნებას დაეუფლოთ და დაიხვეწოთ და აი ამ მიმართულებით ვთქვათ გაიზარდოთ, მაშინ ჯობია ესე ყოველდღიურობისთვის რამდენიმე ძირითადი ფუნჯი იქონიოთ. მაგალითად, აი ეთყვით ახლა. აი პომადის ფუნჯი ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ პომადას ეკონომიას უწევს და უფრო კარგად ვთქვათ შეგიძლიათ დაიტანოთ. თუმცა თუ თქვენ მუდმივად გეჩქარებათ, არა გაქვთ იმის ვთქვათ ჩვევა ან სურვილი რომ მუდმივად, როგორც მუდმივი სურვილი რომ აი ესეთი მაკიაჟი გაიკეთოთ სრულყოფილი, ხო? აი ჩქარჩქარა უბრალოდ გინდათ რომ მოიწესრიგოთ თავი და ხან თითითაც ისვავთ ხოლმე, მაშინ ნუ იყიდით ამ ფუნჯს და შეიკავეთ თავი. წარბების კორექციისთვის აუცილებლად გჭირდებათ, მე ვთვლი რომ აი ეს არის ის საბაზო ფუნჯი, რომელიც ყველას უნდა ქონდეს. ასევე აი ეს ორმხრივი ფუნჯი, რომელსაც ერთი მხრიდან აპლიკატორი აქვს, მეორე მხრიდან ეს შეხედეთ, აი ყოველდღიურად მე რასაც ვიყენებ, აი ახლა ეს არის ის ფუნჯები. აი ცალკე მიდებს აი ამაში ფუტლერში. და ხედავთ არც თუ ისე ბევრი არის. და აი ერთ-ერთი არის აუცილებლად აი ეს. აი ესეთი ორმხრივი, ერთი მხრიდან არის აპლიკატორი და მეორე მხრიდან არის ბრტყელი, თუმცა რბილი, აი ესეთი რბილი ფუნჯი. რომელიც ძალიან კარგად, რომელიც კარგი არის გადანაწილება ჯერ დატკეპნა და შემდეგ გადანაწილება ჩრდილების. ანუ აი ეს არის ერთ-ერთი ის, რაც აუცილებლად უნდა გქონდეთ. რაც ეხება ფერუმარილის წასასმელ ფუნჯს, აი აირჩიეთ, იცით, თუ ამას აიღებთ, მე მაგალითად ეს მაქვს არსენალში, ასე ვთქვათ. მაგრამ უკვე დიდი ხანია არ გამომიყენებია. რატომ? იმიტომ რომ მაქვს აი ასეთი, რომელიც კონტურინგისთვის ძალიან კარგი არის. ასევე შეგიძლიათ რომ ფერუმარილით წაისვათ და აი მაქვს ორი ცალი, რომლითაც კონტურინგ ბრონზატორს, ფერუმარილს, ბლაშს ამითი ვისვავ ხოლმე და შემდეგ ჰაილაიტერს კიდე აი ამითი. და ორი ერთნაირი მაგალითად ამ ფუნჯებს უფრო გემრიელად ვიყენებ, ამიტომ აი ვთქვათ, აი ეს რომელიც კონკრეტულად ფერუმარილისთვის არის. აი ესე ყოველდღიურ გამოყენებაში არ მოქვს. ამიტომ ნახეთ, თუ თქვენ გაქვთ თქვათ ესეთი სტილი, აი ფერუმარილი გაქვთ და ამ ერთ ფერუმარილს ლოყებსაც ისვავთ, თვალებსაც ისვავთ და ისე გადიხართ, მაშინ კი, რა თქმა უნდა, მაშინ აიღეთ აუცილებლად აი ეს. თუ თქვენ ყოველდღე არიყენებთ პუდრს, აი ყოველდღე ტონალური შემდეგ, აი ზედმიწევნით ყველა წეს არიცავთ, ხო? აი მაშინ ეს პუდრის ფუნჯი შეიძლება არც დაგჭირდეთ. აი ესე ყოველდღიურობისთვის, თუ მაინც არიყენებთ. თუ თქვენ ის ადამიანი ხართ, რომელიც პუდრსაც ყოველდღე იყენებთ და ფერუმარილს, შეიძლება მარტო ეს ერთი ცალი გქონდეთ და ორივე ერთად ვთქვათ გამოიყენოთ გემრიელად, შესაძლებელია სავსებით საკმარისი იქნება, ვთქვათ, აი ეს. რაც ეხება აი ამ ფუნჯს, ეს ფუნჯი აუცილებლად იქონიეთ, აი წარბისთვის რაც არის, ის აუცილებლად გინდათ. აი ეს მეც მაქვს, ანუ ჯერ ბრტყელი
აი ამ ფუნჯით წათლილი ფუნჯით ვიკეთებ მას წარბს კონტურებს მომნიშნავ და შემდეგ ამ ფუნჯით უკვე გადავინაწილებ ხოლმე და აი ეს აუცილებლად გინდათ. ეს აუცილებლად გინდათ. კი, ეს გინდათ. და აი მაგალითად ეხლა კიდე რომელი ხო და აი მომდენო კატალოგში ერთ-ერთი აუცილებელი აი რაც აი must უნდა გქონდეთ, აი ეს მრგვალი ასევე, იმიტომ რომ აი ეს ძალიან კარგად მოგცემ საშუალებას, რომ აი ესეთ ბუნებრივი გადასულები გააკეთოთ, აი ესეთი მრგვალი გჭირდებათ. აი ეს ორი ცალი მაქვს ხოლმე, იმიტომ რომ თქვა თუ მუქს ვიყენებ, აი მუქის გადასანაწილებლად ამას ვიყენებ და თუ თქვა ღია მინდა გადავანაწილო, მაშინ აი ამას ვიყენებ. Ну, მე თვითონ ვხვდები ხოლმე, რომელია მუქი, რომელი ღია. მაგრამ აი ეს მრგვალი გჭირდებათ. ეს ამასაც გირჩევთ. აი მომდევნო კატალოგში შეგიძლიათ თქვა ეს და ეს შეიძინოთ. თუ თქვენ ყოველდღე იყენებთ ლაინერს, ისვავთ და აილაინერის გარეშე არ შეგიძლიათ, მაშინ ეს ძალიან კარგი არის. მაგრამ gel liner-ი გჭირდებათ. ფანქარიც შეიძლება, აი გადასარევად, აი ამას მე ვიყენებ ხოლმე, თუ მინდა რომ ლამაზი ლაინერი გავიკეთო ხაზი, მაშინ შეიძლება ფანქარიც კი მერე ზევიდან ამით გადავანაწილო და არაჩვეულებრივი ეფექტი აქვს. თუმცა ვიმეორებ, თქვენ თუ აი ამ ლაინერს ვერ ისვავთ, არ გამოგდით, კი დაიხვეწეთ მუდმივად იმუშავოთ, მაგრამ აი რო იცით, რომ მაინც არ გააკეთებთ ამას, ხო, სისტემატურად. ნუ მაშინ შეგიძლიათ არა იყოთ. მაგრამ იმისთვის, რომ თქვა ქალად იგრძნო თავი და მოსინჯო ხოლმე ხანდახან, გქონდეთ ეს ერთი ძალიც, იმიტომ რომ ფასდაკლებით ნამდვილად შეიძლება რომ თავს უფლება მისცეთ, იმიტომ რომ ყველა ფუნჯი, როცა აი ეს აქციაში არის ძალიან ისეთ ხელმისაწვდომ სიმბოლურ ფასად შეიძლება ითქვას, აი წარმოიდგინეთ, 6 ნახევრად არის თითო ფუნჯი. არანაირად არ ჩაგეთვლებათ ეს გაფლანგვაში. არანაირად თქვენ შეგიძლიათ აი ესე დააკომპლექტოთ ნაწილ-ნაწილ ეს ფუნჯები და მე გემრიელად გამოიყენოთ. დაიხვეწოთ ამ ხელოვნებაში, ასე ვთქვათ, გაიწაფოთ ხელი და კონდეთ თქვათ აი ეს ყოველდღიურობისთვის ცალკე და თქვათ სასწავლებლად კიდევ რაღაცა კომპლექტი. ანუ გადაწყვიტეთ თქვენ თვითონ. ზოგადად მე შემიძლია გითხრათ, რომ ყველა ეს ფუნჯი, რომელსაც თქვენ ხედავთ, მე ყველა მაქვს არსენალში, ყველას ვიყენებ და სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ არის ძალიან კარგი. აი მუშაობის დროს არის ძალიან კარგი, ძალიან ადვილად ვუვლი, ბეწვი არს ცვივა, ის რომელიც უნდა იყოს რბილი, რბილია, ის რომელიც უნდა იყოს თქვათ ნაკლებად რბილი იმისთვის, რომ თქვათ გადაანაწილოს კარგად ის თავის საქმეს ასრულებს, ანუ ყველა ფუნჯი გადასარევად ასრულებს თავის ფუნქციას და ასრულებს თავის საქმეს. ამიტომ მე რეკომენდაცია ზოგადად გიიწევთ, რომ შეიძინოთ ეს ფუნჯები, თუმცა მიუდექით ვიმეორებ ისევ და ისევ აი ამ კუთხით. თუ თქვენ იცით, რომ არ გამოიყენებთ, ნუ აყვებით მაინც და მაინც ყვას და აიღეთ მხოლოდ ის, რაც დანამდვილებით იცით, რომ ყოველდღე გასიამოვნებთ. ეს არის ჩემი გულწრფელი რჩევა. თქვენი მე სიამოვნებით გიპასუხებთ ნებისმიერ კითხვაზე, რომლითაც მომმართავთ. დიდი მადლობა, რომ ნდობას მიცხადებთ. ამას ყოველთვის გავიმეორებ ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა იმ თბილი სიტყვებისთვის, რომელსაც წერთ ხოლმე პირად მიმოწერაში.